ანუ და ვინმე ინახულოთ, ან წოლიანი ადამიანი, ან საავადმყოფოში, ან სახლში. და მთავარი ის არის, რომ უნდა ვატვირთოთ. თავისთავად სიმდიდრე არ არის ცოდნა. თუ წესიერად ანაწილებს ამ სიმდიდრეს. აი, ერთი ცნობილი საქმიანი ადამიანი მეკითხებოდა მე, რომ ჩვენ ბიზნესმენებიო შრომობთო და შემოგდის ფულიო და როგორ შევჩერდეთ? სად გავჩერდეთ? მე ვთქვი, ნუ გაჩერდებით მეთქი. აი, რაც აღარ გჭირდება შენ, აი ხედა დაურიგე.